მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს, როგორც ხედავთ, 2200 დოლარი და დღეს ბევრ რაღაცებს გავაკეთებ. აპგრეიდსაც გავაკეთებ, кейსსაც გავაკეთებ, case of battle-საც გავაკეთებ და кейსებსაც გავხსნით, რა თქმა უნდა. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, ავაცოთ, არხი გამოიწერეთ. დღეს არის ჩვენთან ერთად კაზანჯა. თბილისიდან. არა, გერმანიიდან. ხო. მოკლედ ეს ვიდეო რო დავალაიქეთ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ, პრომო კოდი არის ZERONO. CS:GO სკინზე აღწერაში იქნება პრომო ლინკები და პრომო კოდები აუცილებლად, ასევე გვაქვს გათამაშება, ვინც არ იცით. თანაც უკვე მეორე დანაც წაიკიდა ხალხო ცეცხლი. თანაც ეხლა ნახე ვაფშე რა ვქნა. აგერ 4 დოლარზე ჩამოვიყვან ამას. ოპა. 4 დოლარს იცავთ, ორს ცეცხლი უკიდია და სამი დანის გათამაშებაში იღებთ მონაწილეობას. ანუ 4 დოლარი და სამი გათამაშ, ანუ სამი დანიდან შეიძლება აი ესე ამოვარდეს ერთ-ერთი მოიგოთ. რავი, ამაზე მეტი. ანუ მეტი რა ვქნა კაზანში მითხარით, ხო? რავი, უფასო 200 დოლარი ყველას. 200, 250, 250 დოლარიანი დანის გათამაშებები გვაქვს. თან ორს ცეცხლი უკიდია, ანუ ეს უფრო მალე გათამაშდება. ანუ შეიძლება ეხლა რომ ჩარიცხოთ, უკვე ეს დანა მოიგოთ. თან ახალი წელი მოდის, ახალი წლის საჩუქარი. ორი დანა შეიძლება ერთად მოიგოთ, ანუ რა ვიცი, აზრი არ ვარ რა. მოკლედ. გათამაშებაში მოვაკელით კიდე დოლარი და სამი დანა ოთხ დოლარად შეგიძლიათ მოიგოთ. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, ალცოთ არხი გამოიწერეთ. ეხლა მოდით დავიწყოთ case battle-ით. Battles გავაკეთებ, სადაც დავამატებთ 150 დოლარამდე კეისებს. ეგრევე ბეთლს. ხო, ბეთლი გავაკეთებ ჯერ და მერე. კაი. ეს კეისები არ მევასება. ნავი შმავი. ეს ჩავსვათ, ეს ჩავსვათ. ეს ჩავსვათ. ეს ახალია დაამატე 20-იანი. რომელი? ეს? აი. ესეც ჩავსვათ. ეს ჰიდრალუნარი აუცილებლად დავაი. რამდენზე ვართ? 230 დოლარია ჯერ. ჯოჯოხეთის. შემდეგი ორივე ანარქია. და ლუქსური, იასნა. ჯერ მაგამდე მივიდეთ მაცანა. არა, ესეც ახალია 50-იანი. დავაი ესეც. ეს და ბოლოში ორი ცალი ეს. 842 დოლარიანი. ბოტთან თამაშობ თუ პროსტა ერთი ერთზე? ბოტთან, ბოტთან, ერთი. ორი ორზე თამაშობ? არა, ერთი ერთზე, კაცო. პრივეიტი იყოს. მოგებაზე? ბიჭო, ეს დაამატეს ხო აშკარად, ეს არ იყო ადრე. იყო. სტანდარტული. ანდერდოგია წაგება. დავაი. ჩავსვათ ბოტიც. რამდენი ისა გვაქვს ტური? ბევრი ძალიან. რომელი ჩავსვა კაზანში? მე ემილის ჩავსვავდი. დავაი, ემილი ტივი ჩავსვათ. 842 დოლარიან ბეთლი. ვახ ჩემ. იქ არ ჩანდა რა რა სკინი იყო. კაია? რა არის კაი ბიჭო, ერთი იგივეა. ერთნაირი კაია მერე. ჩვენ უკეთესი გვინდა. ხო, რამე რა ექსკლუზივი რამე დამიგდე რა. იასნა. იასნა ჭკა. ესე ეს ძვირი ღირს ხო? არც ესე, მაგრამ სულ არაფერ ჯობია. აი ესეც მე მგონი. აი ავპ-ია. ხო, ნუ ცოტათი დაგვეწია, 70 დოლარს ვიგებთ მაინც. ვაფშე თავიდანვე რო სულ ჩვენ გეყრის კარგებს არ გვაწევს ვახ ჩემ. ხო, მერე ბოლოს იცის ხოლმე. მერე იქით იცის ძმა ექსკლუზივები და რაღაცეები. კი. ბევრჯერ წამიგია. მაგრამ ამ ბეთლს ვიგებთ უეჭველი, მაგრამ აი რამდენად წამოვიღებთ ფულს ეგაა რა. ო, ეს M4 მე მგონი ძვირი ღირს. კაია, კაია. ეხა იწყება ვასკა მთავარი ხო. აუ, GG. იმედია ძალიან ძვირი, ო, კაია, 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 გადავრჩით, გადავრჩით. ყველაზე ცუდი დაუგდო. ვაიმე ის M4-იც. არა ღირს ძვირი, არა, ეგ M4 ვიცი. ფული ამოიღე უკვე კეისების. 100 დოლარს ვიგებთ ზუსტად. 100 დოლარს ვიგებთ ზუსტად. მე მაქვს აი ამ ორი კეისის იმედი. აი აქ არ გამიგიждე, აი აქ არ გაგიჟდე, კაი ხარ. კაია, კაი. მაგრამ 400. ჩემი უკეთესი ხარისხია. დავაი, ყველაზე კაი რაც არ დააგდე ეგ. აუ. აუ, ყველაზე ცუდია ეს. კაი, ბოლო შანსი. დანა, დანა. კაი ხარისხი. არა, მოვიგეთ. მოვიგეთ. ვაიმე 20 დოლარით მოიგე. მართლა? სად წერია? ვაი! 400 დოლარი წამოვიღეთ ბიჭო, მეტი კი არა. დავაი, გავყიდეთ. კაი, ეხა შევდივართ კეისებში. ჩავდივართ და ეგრევე სამ ცალს ამას ვხსნი, იმიტომ რომ არაფერი არ დააგდო ამაში. უყურე კანონში ხა. გეხვეწები, კაი ხარისხი იყოს. გეხვეწები, კაი ხარისხი იყოს ძვირი ღირს ეს. ბამზი ხარისხი დააგდო. Battle Scarred დააგდო, ნახე. კაი, შემინახოთ ესენი battle-ში გამოგვედგება. კაი, ამანაც არაფერი არ დააგდო, ხო? სამი ცალი დავე. ნუ რაც მოიგე წეღან იქ ხარ ჯერ? ოპ! აუ, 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 აუ. აუ, კაი ხარისხი, 4 დოლარი გიწევდა. 71 100. ჩავიკუკეთ აქ. კარგი. ეს სამი ცალი არ უნდა გამეხსნა, ერთი უნდა გამეხსნა, ერთს შეაგდებს რაღაცეებს, უყურე. ეხლა აგდებს butterflies. ეს თუ კაი ხარისხია, არ ღირს იაფი. ნუ. კაი, ეხა ჩავდი. კაი, აბა ის კეისები მითხარი, რომელი კეისი ყავს? კეისი. მე რასაც ვთქვი ხოლმე? ხო, აი დანა რო არის special. ჩამო კიდე. ჩვეულებრივი basic ყუთები უნდა იყოს, ჩამო. აა, ესენი? აი აქ, აი აქ. პირველივეს ვხსნი ხოლმე იმაზე, დაბუსტულ იმ ჯესტერზე და რეარს მიგდებ ხოლმე ხშირად. აბა დავაი. რეარს თუ არა, იცი რაც ის არის, რა ქვია, ძალიან კაი პროფიტები აქვს. ო, ვახსენე, ხო. საშინელი პროფიტებია. საშინელება. რეარი არ გაქვს ხო დაგდებული ვაფშე? არა. ამას პირველად ვხსნი ვაფშე. აუ, იმდენჯერ დავყარე მე წინა ვიდეოში. ოპ! კაი დანა. აა. ნუ 300 დოლარი. ო! დავაი. ერთი 3000-იანი დააგდე რა. აა. ეს ერთი 300 იყოს. ო? ვაიმე 300 დოლარიანი იყო დი. მე მგონი ამოვიღეთ ფული კაზანში. ამოვიღე კი არა მოგებაში ხარ წესით. არ ვარ მოგებაში. აი? ხო ვყიდი პახოდო. ერთი დამიგდე რა ის დანა. ო ვაი! ვაიმე! მაგრამ სტრიმები რას ყრის შეხება? ბიჭო რა ჭირს ამას? დამიგდე ერთი დანა. აუ ორი რო აი ვსო ვსო, აღარ შევალ აქ, აღარ გავხსნი ამას, ვსო. ე ლიჟ ბი კაი დანა დამიგდე რამე ძვირიანი, ძვირიანი. შენი დედა. აუ ზემოთა მაინც დაეგდო ის 600 ღირს. მაშორე აქედან ეხა მე ვიცი სადაც შევალ მაცადე. აი აქ შედი. ესე, ესე, ესე. ისე იქ წეღან ცუდი AK დააგდო, აქ უკვე კაი უნდა დააგდოს. აუ აქაც 24-იანი დააგდო. სამი ცალი და ვსო. ერთი. ორი და სამი. არ დააგდო. აბა მოდი ვცადოთ AWP. არა და დააგდო, მანაც ცუდი ხარისხი. ო, ხმა გავუთიშე. 10 ცალს გავხსნი ამას. სამი. ოთხი. კაია. ხუთი. ექვსი, ო. ვსო, გეყოფა გამო. ვსო, აი ეხა 7 8 9 10 აქ უნდა გავხსნათ, ნახე. 7 8 9 დაიტოვე. და 10. აა. ერთის გახსენი მოჭველი. დავაი. არა, ჩაიჭრა. რამდენი გვაქვს ფული დარჩენილი? 756 დოლარი. ვა, საკაიფოდ გაქვს. ბიჭო, ის გვაქვს კიდე რა ქვია, 3200 დოლარის ვასკა ერთი ხუთი შედი, აბა მე რაც გეტყვი 5 დოლარიან შეეგრევე აა, მოიცა, აქ დანა მქონდა ისედაც. სად? დასაწყისში გამონდა ეგრევე 5 დოლარიანი ზემოთ, ზემოთ, ზემოთ. ზომბის ივენთში. ეს? ხო, მანდ ჯესტერზე ხშირად ვაგდებ ხოლმე ბაიონეტს, აი იმ სლოთერს. ცადე აბა? თითქმის. ყველაზე იაფიანი დაგვიდო მე მგონი. ერთი სამჯერ მაქვს დაგდებული ეს სლოთერი უკვე. 2000 დოლარი ჟერს. კაი, ერთიც. ერთი სად. არა. არა, არ უნდა. მაგრამ მაგარი ყუთია ძალიან. უყურე ხა, ჩავდიხარ. ეგრევე ამას ხსნი და აგდებ დანას. კაი ხარისხი. აუ არ გადმო. ვა, საუბარ. კაი, რა გავხსნა კიდე აბა? აი ეს მინდა რაღაცა მგონია რომ აგდებს. ე! რა ხდება? ამ ყუთში ჯერ არაფერ არ დაუგდია არასდროს. აი სულ ამას აგდებს, აი აღარ შემილია უკვე რა ეს დანები რა. მიზიზღება ეს დანა. ნავაჯასაც არ აგდებს, სულ ესე. კაი, ერთიც. შანსი მივცეთ. არა, ნავაჯა ეხა. აი ეხა რაღაცას უწევს კაზანში. ამას ვყიდი და ეგრევე რაღაცა უწევს, უყურე. ნა, ნახო. უყურე. რო გითხარ? რაღაც უფრო კარგ ხარისხებში, აუ გაყიდე კიდე. აბა ეხა ერთიც გავუშვათ. ე უკვე სადაც კარამბიტზე უნდა გადავიდეს. აა, ჩაიკუკა. მაგრამ პროფიტი უნდა იყოს ეს. ო შენი დედა, ეს ყველაზე რა არის კაი ბიჭო? ძვირს? მიხუიეს იმე. დავაი. ფაზა ერთია ბიჭო, დოპლერი. აა, всё, ჩავიჯვით. 124 დოლარი ხო? 110. კაია, გაჩერდი. გაჩერდი, სულ გააჩნია რაღაც. მოდი გადი ერთ 400 ეღირებ. არა. ესე იაფი. და ეს ცოტა გაიხარისხია. ორი 200 რაღაცაზე მეტი უნდა ღირდეს, ხო? ორი მომდის? დავაი 360. რომელიმე კაი დააგდე. კაი, ბიჭო, აი რეპს აგდე. კაი ხო, ვიცი რას უნდა ვქნა ახლა. ეს აპგრეიდში გადაგაქვს, აქ გადმოდიხარ, ამ ორ ცალს ირჩევ, მარცხნივ და გაუშვი. ზაო. 61000 პოინტი ვასკე, უცებ 500 დოლარში გადაცვალე, მიდი. აქ შეიძლება ხუთვარსკვლავიანი იდოს. რომელი? აა 50000-ია. აა, ბლეთ. ორჯერ მედო აქ უკვე 1000 დოლარიანი ისინი ვასკე და ვერც ერთხელ ვერ გავარტყე. რამდენი გვაქვს ფული? კაი, აპგრეიდი გვინდა ეხა ჩვენ. ბევრი სკინი გაქვს სხვათა შორის, ძალიან კაი. ეს მქონდა ისედაც. ეს რამდენი დოლარია? 2x. მარჯვნივ. შენი დედა ვატირე, ეხა დააგდო მარცხნივ. ჭირანაც მარცხნივ დააგდო. ო, ეს უკვე უნდა გადაცვალო. ყველა. ყველა არა, ჯერ ესე. კონტენტი თუ გინდა. და მარჯვნივ, იმიტომ რომ მარჯვნივ არ დაუგდია, კი ბატონო, ეს წამოვიღეთ ერთი. ანუ დეგლი და AWP გაქვს. ო, AWP კაი ფასი. ო, ვაფშე მაგარი ფასია ძმაო. ეხა ეს და ეს. და ეს, რამდენი თუ ჩაწვა ჯობია ერთი. 1182. ჩვენ ნუ ეს თუ ესე არ გაუშვით კაზანში, ანუ ჩათვალე არაფერი არ გვაქვს. კაი, გინდა გითხრა სად აგდებს? დავაი. მე მარჯვნივ მგონია. ვა. ჩვენი ისენი გადაეკვეთა კაზანს. უნდა დამიჯერო, გეუბნება. დავაი. კაია, მომწონს. მშვენიერი. აა, ტაკ, ეს რა ხდება ეხა აქ 1400. აა, ორი სკინი მოგვცა და. ორი მქონდა არჩეული. კაი, ეს ერთი თუ დავაპგრეიდეთ ეხა ჩვენ 2x-ში, პროფიტში ვართ. ბათერფლაი, ბათერფლაიში და აუ, შენი დედა ვატირე. გამოდი ჩემ Facebook. ო, ეგეთ რისკზე მიდიხარ? სად დააგდო წეღან? მარჯვნივ არ დაუგდია. წეღან დააგდო. მარჯვნივ გიხვეწები, გადადი. აბა რა. არის, არის. 7300 დოლარი. შემდეგ ვიდეო დაიწყება 7000 დოლარით, წავედი. შემდეგ ვიდეო დაიწყება 7391 დოლარით, კი ბატონო. ეგ იყო რა. ხალხო, შევდივართ ეგრევე MyGift-ში. 4 დოლარზე ჩამოვიყვანე გათამაშება. მეტი რა გავაკეთო? ეს ორი ცალი 3 დოლარიანია ვაფშე, დანა 200 დოლარიანი, 250-იანი, 250-იანი და ორ ცალს ცეცხლი უკიდია. ანუ ეგრევე გათამაშდება. ხვდებით? ეგრევე. აჭერთ ჩარიცხვას და იგებთ დანას. მადლობას მიხდით. ფულები და შეიტანეთ. რა, მეტი რა გავაკეთო? ყველაზე ეფიანი გათამაშება მაქვს, ყველაზე მაგარი სკინების. და თქვენ მოიცადეთ? აა, მოიცადე ერთი წამი. და კიდე ახალი სკინი დაემატე. ხო, ცოტა ხანი მაცადეთ, კიდე ერთ სკინს მივამატებ ხუთში, მერე ისევ ჩამოვწევ. კაი, ხო, პირად სვაპი არ დაგვავიწყდეს აუცილებლად, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ, გააქეშოთ ფული, ან გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან შეიძინოთ სკინები. პრომო კოდი არის აქაც 00, 35% დაგემატებათ დეპოზიტზე და სკინის დეპოზიტზე, მე მგონი თუ არ ვცდები, თუ სწორად მახსოვს და 10 დოლარს ისე შეგნით მის პირველი იქნებით. ასე რომ პირად სვაპიც იქნება აუცილებლად აღწერაში. მე დღეს დაგემშვიდობებით, აი ესეთი გათამაშებით გემშვიდობებით, სადაც ორი ცეცხლი უკიდია. დაჟე დღეს რა რიცხვია? 17. 19-მდე ეს თუ არ გათამაშდა, ორი ცეცხლი იქნება და 20-ში ეს ვეჭველი გათამაშდება რა. წავედი, კარგად იყავით, პაკა.